მშვიდობისათვის თქვენ უყურებთ გადაცემა დიალოგს, მე მისი წამყვანი გახლავართ რუსუდან გვარამაძე. ახალციხის მერიამ 2015 წელს მერების შეთანხმებაზე ხელმოწერით აიღო ვალდებულება, რომ 2020 წლისთვის ნახშირორჟანგის რაოდენობა მინიმუმ 20%-ით უნდა შეემცირებინა, ამისთვის კი უნდა ემუშავა შემდეგი მიმართულებით: ენერგოეფექტურობა, განახლებადი ენერგია, ტრანსპორტის და გარეგანათების პრობლემების მოგვარება, რაც საბოლოო ჯამში მისცემდა სწორედ აი ამ შედეგს. როგორი შედეგი აქვს ენერგოეფექტურ პროექტებს ახალციხეში, რომლებიც განხორციელდა ეს შეისწავლა, ასე თქვა, საზოგადოებრივმა ორგანიზაციამ პროექტის ფარგლებში, რომელსაც ქვია ენერგოაუდიტორები ენერგოეფექტურობის მონიტორინგისთვის. სწორედ ამ პროექტის ფარგლებში მომზადდა დღევანდელი გადაცემაც და ჩვენი სტუმრები არიან ნუგზარ თათეშვილი, საზოგადოებრივი განვითარების ახალციხის ცენტრის თავმჯდომარე და ბატონი გიორგი ჯანაშვილი, ენერგოაუდიტორთა ჯგუფის ხელმძღვანელი. საღამო მშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში სტუდიაში მოგზანებისთვის და თავიდან რომ გავერკვეთ დეტალებში, ბატონი ნუგზარ, ჯობია თქვენ რომ გითხრათ მოკლედ პროექტის შესახებ, რა პროექტია, რა სიტუალიზირებს და ასე შემდეგ. მადლობთ უპირველესად მიოსალმებით მაყურებელს. ეს პროექტი არის ევროკავშირის დაფინანსებით საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის მიერ დაფინანსებული. პროექტი იყო ენერგოეფექტურობაზე, ვინაიდან ენერგოეფექტურობა საკმაოდ მნიშვნელოვანი გახდა როგორც საქართველოსათვის და ჩვენი კუთხისათვის, ასევე მთელი მსოფლიოში, იმიტომ რომ კლიმატის ცვლილება ძირითადად ენერგოეფექტურობაზეა. მით უმეტეს რომ ქალაქი ახალციხე მერების ხელმომწერი ქალაქია და ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებითაც ვაუმჯობესებთ ამ მაჩვენებლებს, რათა არ მოხდეს მეტი ემისიების გაფრქვევა. და ამ პროექტში ჩვენ ავიღეთ შენობების ნიშა. იმიტომ რომ ტრანსპორტი ეს ძალიან ფართო ეს არის და პროექტში უბრალოდ ვერ მოხერხდებოდა ყველაფრის შემოწმება. მით უმეტეს ძალიან კარგია რომ ახალციხეს აქვს თავისი სამოქმედო გეგმა დამტკიცებული, რომელიც 2015 წელს დამტკიცდა ენერგოეფექტურობისა. იქ გათვლილია ტრანსპორტიც, სხვათა შორის მეორადი ნარჩენების რეგრეგაცია და გადამუშავება, გატანა და ასე შემდეგ, რადგანაც კლიმატის ცვლილება ძალზედ არის დამოკიდებული, მაგრამ ამ პროექტში ჩვენ ავიღეთ მხოლოდ შენობების ნიშა, საჯარო შენობების, იმიტომ რომ მერია პასუხისმგებელია მხოლოდ საჯარო შენობებზე. პროექტის მიზანი იყო მოგვემზადებინა ენერგოაუდიტორები, ჩამოგვეყალიბებინა ენერგოაუდიტორების ჯგუფი, რომელიც პროექტის დამთავრების შემდეგაც იქნებოდა მუშაუნარიანი და ის გააგრძელებდა ენერგოაუდიტს რაიონის და ქალაქის შენობების, საჯარო შენობების უპირველესად ყოვლისა. მაგრამ ეს ისეთი ის არის, რომ შეიძლება ეს ჯგუფი უკვე მიიწვიოს კერძო ბიზნესმენმა, კერძო მეწარმემ, შესაძლოა კერძო ბიზნესმფლობელმა და სთხოვოს, რომ ჩაუტაროს ამ შენობის ენერგოაუდიტი. ამის შესაძლებლობა გვაქვს. ჯგუფი კარგად მოემზადა, პროექტის ფარგლებში ჩვენ გვქონდა როგორც თეორიული ტრენინგები, ასევე პრაქტიკული ტრენინგები. COVID-19-თან დაკავშირებით, რომელმაც ძალიან ბევრი ცვლილება შეიტანა პროექტში, ერთი შეხვედრა ქონდა ონლაინ. ანუ ჩვენ თვითონ ერთმანეთთან არ ვიყავით და მხოლოდ კომპიუტერით ხდებოდით. ონლაინ შეხვედრაც ჩავატარეთ ერთი. ძირითადი მიზანი ენერგოაუდიტორების მომზადება იყო ისეთი, რომ ბენეფიციარები შევარჩიეთ როგორც მუნიციპალიტეტის თანამშრომლებისაგან, საზოგადოებრივი ორგანიზაციებისაგან, მედიისაგან. თქვენი თანამშრომელი ერთ-ერთი თანამშრომელი ამ ჯგუფის წევრია. მათ მართლაც წარმატებით გაიარეს და მინდა აღვნიშნო, ძალიან სასიამოვნო იყო, რომ ეს ადამიანებში ძალიან დიდი დაინტერესება გამოიწვია. იმიტომ რომ რეალურად ეს ასე ვთქვათ ძალიან დიდი მომავალი აქვს ამ დარგს. ჩვენ თერმოკამერით გავიარეთ, შევამოწმეთ რამდენიმე ბაღი, უპირველესად იმ სამოქმედო გეგმიდან გამომდინარე, რაც მერიას განხორციელებული აქვს 2015-დან 2020-მდე ჩათვლით. და სამოქმედო გეგმაში გაწერილია, რომ ამ ყველაფრის შიდა დაფინანსებით, ანუ მერიის დაფინანსებით, ეს ყველაფერი შესაძლებელი ვერ იქნებოდა რაც ვალდებულება აქვს აღებული, ამიტომ გარედაფინანსების მოძიებისათვის ეს უადა გაგრძელდა 2025 წლამდე. Რეალურად ის შედეგი რაც გეგმაშია გაწერილი, უნდა დაიდოს 2025 წლისათვის. Ამიტომ ძალიან დროული იყო ენერგოაუდიტორთა ამ ჯგუფის მომზადება, მით უმეტეს რომ მუნიციპალიტეტის თანამშრომლებიც არიან მომზადებული, ჩვენ მოვამზადებთ 10 ენერგოაუდიტორი და მუშაჯგუფი იქნება 5 კაცისაგან შედგენილი. ნუ დავუშვათ ამ 5 კაციდან რომელიმეს თუ არ ცალია მუშა დღეს, შესაძლოა ის ჩანაცვდეს მე-6, მე-7, მე-8 და ასე შემდეგ. ასე რომ მუშაჯგუფი იქნება 5 კაცის შემადგენლობით, ხოლო თლიანად ენერგოაუდიტორები იქნებიან 10. ნუ მათ რა თქმა უნდა გადაეცემათ სერტიფიკატები და ისინი იქნებიან ბოლოს გვალმაგიდაზე, როდესაც ეს ჩვენ ჩატარებული კვლევები განვიხილეთ, გავაკეთეთ ანალიზი, შემდეგ მთელი ენერგოაუდიტორები, ჩვენ ენერგოაუდიტორებთან ერთად შევიკრიბეთ მრგვალმაგიდასთან და ვიმსჯელეთ იმ რეკომენდაციებზე, რაც შეგვეძლო წარგვედგინა მერიისათვის, რათა მომავალში გაითვალისწინონ, დაუშვათ თუ კი იყო ხარვეზი. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ენერგოეფექტურობის მხრივ ახალციხე საკმაოდ დაწინაურებულია და მე მიხარია რომ ამდენი გეთქნება. პროექტებითაც ეხმარებით, იმიტომ რომ არაერთი პროექტი მახსენდება, როცა სკოჩი ისწავლეთ იგივე ენერგოაუდიტორები, რომლებიც გადაამზადეთ, სწორედ რომ მერიას უნდა დაეხმაროს რეალურად მათი საქმე, ასე ვთქვათ, უნდა შეეშველოთ საქმიანობა. ეს სწორედ მერიას დაეხმარება და გაუადვილებს ამ გეგმის შესრულებას. ზუსტად პროექტის მიზანი ეს იყო, რომ მოგვემზადებინა დამხმარე ჯგუფი, რომელიც რეალურ სურათს მიაწვდიდა. Anu profesionalul განსაზღვრავდა და დანაკარგებს, საიდან არის დანაკარგები და მოხარული ვარ აღმშნორომ, ახლა საბავშვო ბაღებში, ალბათ შეიძლება შენიშნეთ კიდეც, მიმდინარეობს კედლების დათმუნებაც კი. 6 საბავშვო ბაღში ჭერი, სვენი, ამის თბოიზოლაცია უკვე გაკეთებულია. ბიბლიოთეკის შენობის სვენის დათმუნობით საკმაოდ დიდი ემისიების დაზოგვა მოხდა გაფრქვევის დაზოგვა მოხდა და იმდენი აღარ გაიფრქვევა საბავშვო ბაღები. ეს ისეთია, რომ შემდეგ და შემდეგ უკვე გავრცელდება, უკვე მართალია დაუშვათ სკოლები არ არის მერიის ბალანსზე და ასე ვთქვათ მერიას არ შეუძლია ის, მაგრამ უკვე იმდენად ენერგოეფექტურობა იმდენად პოპულარული ხდება და იმდენად მოთხოვნადი ხდება, რომ შესაძლოა განათლების სამინისტრომაც მოითხოვოს ამის გაკეთება და სკოლებიც თბოიზოლირებული გახდეს. Amjamad, sabavshvo baghevis tvoizolatsiya მიმდინარეობს უმაღლესი ხარისხის პენოპლასტიკით. Ai varzis kurchaze, aspensis kurchaze, aged pirveli sabavshvo baghi რეალურად დამთავრდა პირველი საბავშვო ბაღის კაპიტალური რემონტი და უნდა ითქვას, რომ ძალიან მაღალი ხარისხით არის გაკეთებული ყველაფერი და განსაკუთრებით თვოიზოლაცია მეგულისმულ მხოლოდ და მხოლოდ ენერგოეფექტურობის თვალსაზრისით, იმიტომ რომ კოსმეტიკურს იმ სამზარეულოში არის თუ არა ხელსაბანი, ამას სხვები აქცევენ ყურადღებას და თვითონაც აქცევენ. ჩვენ უბრალოდ ამ 6 ბაღიდან იმდენი ასე ვთქვათ ემისია დაიზოგება და ენერგია დაიზოგება. Ვინაიდან ენერგოდაზოგვა იმდენად მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, რომ თუ კი მთელი საქართველოს მოსახლეობა ჩვენ თითოეული ჩვენთაგან ენერგოდაზოგვას განვახორციელებთ არა კომფორტის დაკლების ხარჯზე, არამედ უბრალოდ რომ დავზოგოთ ის რაც გვჭირდება მოვიხმაროთ და აი ტყუილ უბრალოდ არ იყოს ჩართული, ან ტყუილ უბრალოდ არ ხარჯოთ ენერგია, ან ხარს არ გავაყოლოთ, მაშინ ჩვენ ფესების აშენებას არ დაგჭირდება. Იმ პერსპექტივის გათვალისწინებით, რომ საქართველოს უკვე განვითარების მეორე ეტაპზე გადავიდა, ეხლა ასე ვთქვათ, მრეწველობის დარგები, მეწარმეობა უფრო მეტად განვითარდება და ეს რა თქმა უნდა ენერგიის მოხმარება გაიზრდება. მაგრამ ამის გაზრდითაც ჩვენ მივაღწევთ, ოღონდ ეს უნდა ამაში ასე ვთქვათ ევროპას გავეჯიბროთ. გავეჯიბროთ, ისინი როგორც ზოგავენ, ისე რომ კომფორტი არ მოიკლოს სახლში, ასევე ჩვენც უნდა შევეცადოთ, რომ კომფორტის დაკლების გარეშე პირიქით კომფორტი უნდა გავზარდოთ. ასე რასორი ჩვენი ხარჯი შევამციროთ. რა თქმა უნდა, ეს ასე ვთქვათ ნომერ პირველია მოსახლისთვის, იმიტომ რომ ის ზოგავს ოჯახის ბიუჯეტს და ის გამოთავისუფლებული ბიუჯეტი მოახმაროს სულ სხვა საქმეს. Am es upirvelisat ce ni sargebelițarizda. Meore moralul ritma copilileba imis rom shegaps am tit globaluri probleme izgadacerasi ragat sakutaritzveli. Დიდი მადლობა. Ბატონ გიორგი, თქვენ და თქვენი გუნდით, ასე ვთქვათ, ხართ შედეგი მთელი ამ პროექტის, თქვენი კვალიფიკაციით, რა მიმართულებით მოხდა ენერგოაუდიტორების გადამზადება და რა ისწავლეთ ამ პროექტის განმავლობაში? Მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით ტელემაყურებელს და მოგახსენებთ, როგორც აღნიშნავე, ჩავატარეთ 6 შეხვედრა ამ პერიოდის განმავლობაში მარტიდან აქეთ, სადაც შეიქმნა სხვადასხვა არასამთავრობო წარმომადგენლებისგან 10-კაციანი ჯგუფი, რომლებსაც ჩაუტარდათ თეორიული კურსიც და პრაქტიკული კურსიც. Ამ 10-კაციდან შეიქმნა 5-კაციანი სამუშაო ჯგუფი, რომლებიც მუდმივად იქნებიან ჩართული და პირველი პრიორიტეტი იყო ახალციხეში საჯარო შენობების ენერგოაუდიტის ჩატარება. ამ შემთხვევაში გავაკეთეთ 6 საბავშვო ბაღი, როგორც აგეთ მოისმინეთ თქვენ უკვე, სადაც ის თერმოკამერაც იქნა გამოყენებული. Შემდეგ ამის ანალიზი მიდის მრგვალ მაგიდასთან და სექტემბრის დასაწყისში უკვე ჩვენ რეკომენდაციებს გავცემთ როგორ გააკეთონ, რათა მიიღწეს ის მაქსიმალური კომფორტი მინიმალური ენერგიის შეძლების დაბარით. Ასევე მინდა აღვნიშნო ამის ეფექტურობა ამ პროექტის, რასაც ქვია ენერგოაუდიტორები ენერგოეფექტურობის მონიტორინგისთვის, რომ უკვე ჩადებულია სამომავლოდ დიდ ორგანიზაციებმა და კომპანიებმა 4 წელიწადში ერთხელ აუცილებელი და სავალდებულო ენერგოაუდიტი ჩაატარონ და ვის გააკეთებინებენ თუ არ იქნა სპეციალისტები, ხო? და რეალურად აქამდე არ ყავდა აქამდე და ეხლა უკვე ეს ვალდებულება შედის. ასევე მინდა გავუსვა ხაზი იმას, რომ სახელმწიფო შესყიდვის წესებში უნდა იყოს გათვალისწინებული ენერგოეფექტურობის კრიტერიუმები. შესაბამისად, ის რეკომენდაციები, რასაც ენერგოაუდიტორები გასცემენ, გაითვალისწინებენ იგივე ტენდერებში და შესყიდვის წესებში. ესაც აღსანიშნავია. Რაც შეეხება ჩვენს სამომავლოდ, კიდევ გვინდა რომ გავაკეთოთ სხვა შენობებზე ენერგოაუდიტი, თქვათ ეს შეეხება სკოლებს. კი, აი სამომავლო გეგმებზე ცოტა მე ვისაუბროთ. მე მინდა ბატონო გზარ თქვენ გითხოთ, როგორ ასრულებს ადგილობრივი ხელისუფლება ნაკის ვალდებულებებს ის, რაც 5 წლის წინ მერების შეთანხმებაზე ხელმოწერით, ასე თქვათ, აიღო ვალდებულებად. მართალია ჩვენ თვითმმართველი ქალაქის სტატუსი დავკარგეთ, მაგრამ ვალდებულება შემოგვჭა. ვალდებულება რა თქმა უნდა შემოგვჭა. Am საკითხთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, რაც მეტი გაკეთდება, უკეთესია და მე როგორც ასე ვთქვათ, ამ დარგის ექსპერტი, მეტის მოთხოვნა გამოჩნია, უფრო მეტია შესაძლებელი, მაგრამ მე აღნიშნე კიდევ, საქართველოში ერთ-ერთი დაწინაურებული ქალაქია. Ai Kutaisi da Akhaltsikhე, სადაც ენერგოეფექტურობაზე ასე ვთქვათ სერიოზულად მუშაობენ. და ზუსტად მიყვებიან იმ სამოქმედო გეგმას, რომელიც მიიღეს და დაამტკიცეს. მე სხვა პროექტში შეხება მაქვს იმერეთის საბავშვო ბაღებთან, წვეთამთიანეთის საბავშვო ბაღებთან და სამცხე-ჯავახეთის საბავშვო ბაღებთან და მინდა ასე ვთქვათ სიამაყით აღვნიშნო, რომ ახალციხის საბავშვო ბაღებს რეალურად ვერ შეედრება ვერც ერთი. Თუნდაც ენერგოეფექტურობის მხრივ. Იმიტომ რომ ჩვენთან ძირითადად აქცენტი გაკეთდა, რომ საბავშვო ბაღებიდან დაიწყო ეს და მერე უნდა გავრცელდეს, ასე ვთქვათ, სხვა შენობებზე. მერე მონდომებულია ამაზე და რამდენიმე გარედაფინანსებაც მოიპოვეს პროექტების მიხედვით, რითაც შესაძლებელი გახდა ეს დაწინაურება, ასე ვთქვათ, საქართველოს მასშტაბით. Არის კიდევ ერთი, რომლის აი გარედაფინანსების გამო ჯაყელის ბაღი, რომელიც მართლაც სუპერთანამედროვედ უნდა გაკეთდეს, მისი კაპიტალური რემონტი ხელახლა აშენებაა დაგეგმილი და უბრალოდ იმ ფინანსების მოუძიებლობის გამო გადაიდო ალბათ ან ამ წლის ზამთრის პირზე ან გაზაფხულზე დაიწყება ამ ბაღის მშენებლობაც, რომელიც კაპიტალურ შეკეთებას მოითხოვს და ამ ბაღში რეალურად ენერგოეფექტურობა არ არის განხორციელებული, იმიტომ რომ ახალი უნდა აშენდეს. Აი ეს თორე საკმაოდ ბევრია გაკეთებული და ეს ასე ვთქვათ ჩვენი პროექტის წარმოჩენაც არის. წარმოჩენაც არის, იმიტომ რომ ჩვენ დამრჩეველთა საბჭოს ხდომებზე იმაზე კიდეც განვიხილავთ და მე მოხარული ვარ იმით, რომ მერის ხელმძღვანელობა დაინტერესებული ამ საკითხით ასე გულითადად მოეკიდა. Დაინტერესებულიც უნდა იყოს, იმიტომ რომ ეს არის უაზრებულება უკვე. მართალია ის ჩვენ თვითონ ვიკისრეთ, არავის დაუვალდებულებია, ანუ ჩვენ თვითონ ავიღეთ ეს ვალდებულება. ხო, მაგრამ მაინც ვალდებულება გეთანხმებით და ეს ვალდებულება უნდა შევასრულოთ. Რახან ავიღეთ ვალდებულება, რა თქმა უნდა, უნდა შევასრულოთ. Გასაკეთებელი კვლავაც არის და ფიქრობ რომ ის 25 წლამდე ამ გეგმის გაგრძელება რეალურად არის შესაძლებელი რომ სადღაც 2023-ში 2024-ში დავასრულოთ ვადაზიადრე და 2025 წლის ბოლოს უფრო მეტი გაკეთდეს ვიდრე გათვალისწინებულია. Ამაში ჩვენ რეკომენდაციებში შევიმუშავეთ რომ მერია მას უნდა იმუშაოს და განსაკუთრებით ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციებმა კერძო ბინებთან, კერძო მეწარმეებთან, რომ მათ ასე ვთქვათ გავაცნობიერებინოთ, რომ ეს არა მარტო საქვეყნო საქმეა და არა მარტო კლიმატის ცვლილებას ემსახურება, ეს ეკონომიური დანაზოგია. Მათ ბიუჯეტს ზოგავს, ეს მათთვის ეკონომიკურადაც მომგებიანია და როგორც კი ყველა მეწარმე, რა თქმა უნდა, შემოსავალ და გასავალს ანგარიშობს, როდესაც ამ დანაკარგებს თვალნათლივ ხედავს, არის თხოვნებიც არის კერძო სახლებიდან, აი რა გავაკეთო საამისო. საამისო პროექტის გარეთაც საკმაოდ ბევრი გაკეთდა. წინა პროექტებითაც ეხლაც ახალციხეში, აი თუ კი რაიმე ახალი შენობა შენდება, ის შენდება უკვე ენერგოეფექტური მასალებით. მაგალითს მოვიყვან მესხეთ თავიერი. მესხეთ თავიერი რომ შენდებოდა, მე მგონი წელიწადნახევრის განმავლობაში იყო, მესხეთ თავიერის კედლების დათმუნება მოხდა ქვაბამდით, გრანიტის ქვაბამდით. ესეც საკმაოდ მაღალხარისხოვანი თბოსაიზოляციო მასალაა და ეს ენერგოეფექტურობა ზრდის მის გაყიდვის უნარიანობას. სხვა ბინა შეიძლება არ იყიდონ, ეს ბინა იყიდონ, იმიტომ რომ ის ეკონომიური იქნება, ანუ მისი ექსპლუატაციისას. ასევე 9 აპრილზე 9 სართულიანია მე მგონი, 9 სართულიანსაც პენოპლასტით გავუკეთდა კედლების თბოიზოლაცია. Anu nenenela სამშენებლო ბიზნესში შემოდის პრიორიტეტად ენერგოეფექტურობა. ბატონმა გიორგიმ აღნიშნა, რომ ჩვენ რეკომენდაციებშიც გვაქვს ეს, რომ მან ფართო გავრცელება ჰყოს მოსახლეობაშიც, არა მარტო საჯარო შენობებში, არამედ მოსახლეობაშიც. და ამ შემთხვევაში მე არ შევეხები ტრანსპორტს, მასზეც არის განხორციელებული ღონისძიებები, რომ როგორმე ენერგოეფექტურობა რაც შეიძლება გაიზარდოს და ისნაკის რივალდებულებები წარმატებით შესრულდეს. კი ბატონო. და კიდევ ერთი თქვენ ამდენჯერმე ახსენეთ, რომ მიუყვებით გეგმას, სამოქმედო გეგმას, რომელიც 2025 წლამდე არის გაწერილი. აი რა ითვალისწინებს ეს გეგმა, რო გითხრათ და აი ახლა რა ეტაპზე ვართ? იმ ეტაპზე ვართ, რომ თქვათ ხდება თუნდაც საბავშვო ბაღების ენერგოეფექტურობის. კარგით, მე შევეხები, მაშინ ცოტა ფართოდ შევეხები ტრანსპორტის მიმართულებით გაკეთდა ეს ანგარიშების საფუძველზე, რომ ახალციხე არის გზაჯვარედინი, აქ გადის ორ ქვეყანასთან საზღვარი, თურქეთთან, როგორც კარწახიდან, ასევე ვალის საბაჟოდან, სომხეთთან, ნინოწმინდის საბაჟოდან, ამიტომ სატვირთო მოძრაობა განსაკუთრებით ინტენსიურია. მერიამ ჩაატარა საკმაოდ დიდი სამუშაო, შეისწავლა გამონაბოლქვების რაოდენობა და მხოლოდ ამის შემდეგ გაკეთდა უკვე სამოქმედო გეგმა. Თუ რა უნდა გაკეთებულიყო იმისათვის, რომ შეცირებულიყო ემისიების გაფრთხილება და ეს საინტერესოა ტრანსპორტის მიმართულებით, იმიტომ რომ მაგალითად საქალაქო ტრანსპორტის მხრივ არც თუ ისე სახარბიელო სიტუაცია გვაქვს წლების განმავლობაში და საინტერესოა ამ ტრანზიტულ ტრანსპორტზე რა შეიძლება გაკეთდეს, რა გეგმა აქვს მერია. თან ეს მზარდი დარგია, ტრანსპორტი როგორც ვიცით არ მცირდება და პირიქით იზრდება და მომავალში კიდევ უფრო მეტად გაიზრდება. ამიტომ ჩვენ ამ პროექტში მხოლოდ შენობების ნიშა ავირჩიეთ და შენობებზე იყო ენერგოეფექტურობა, ანუ ენერგოაუდიტორები მოვამზადეს შენობების ენერგოაუდიტისათვის, იმიტომ რომ თერმოკამერის გამოყენებით უნდა მოხდეს ეს ყველაფერი, ამიტომ ტრანსპორტში განხორციელდა, მაგრამ მე ამ პროექტის ფარგლებში დაწვრილებით არ შევეხები. აქვია, რა თქმა უნდა, ნაკისოვალდებულებებში ნარგავების დარგვა, რაც ხორციელდება და ჩვენ ხედავთ, რომ სანაპიროზე parktan, Shotarustaveli zektan, ძალიან ბევრი ნარგავობა უკვე გაჩნდა და საკმაოდ კარგი დიზაინი. Მაგრამ ეს რა ვინაიდან ჩვენი პროექტის ძირითადი მიზანი არ იყო, ასე ვთქვათ, დაწვრილებით ამ იმას ენერგოაუდიტორები არსებობდნენ. Ამიტომ ახლა გადავიდეთ იმ შენობებზე. Ჩვენთან უკვე ნაანგარიშევია თუ რა სტიმული მიეცემა მერიას, იმიტომ რომ ამ განხორციელებული ღონისძიებებით დაახლოებით 46-48%-ით შემცირდა ენერგიის დანაკარგები. 46 და 48% საკმაოდ დიდი ციფრია. თუ ამას იმაზე გადავამრავლებთ, რომ 2025 წლამდე კიდევ რამდენი გაკეთდება, ეს იქნება დაუშვათ სკოლების შენობები თუ სხვა საჯარო შენობები. Ამას დაემატება ის კერძო სახლები ან კერძო მეწარმეთა ობიექტები. ეს უკვე მზარდი იქნება. Ამ ხრივ მერიის სტრატეგია, განხორციელების სტრატეგია ძალიან მოსაწონია და მივესალმებით, იმიტომ რომ საბავშვო ბაღებიდან დაიწყო და ყველაზე მეტად ასე ვთქვათ მოწყვლადი ჯგუფი სწორედ საბავშვო ბაღებია. ეს არა მარტო ენერგიის შენარჩუნება, ანუ თავიდან ავიცილეთ ბავშვების გაციებას ზამთარში, ანუ ნაკლები გრიპიანობა იქნება. Am COVID-tan დაკავშირებით, თუკი ეს განხორციელდება და ჰიგიენური პირობების გაუმჯობესებულია, ესე იგი ნაკლები რისკია ბავშვთა დაავადებების. ამავე საბავშვო ბაღებში უკვე იზომება, ჩვენ ვზომავთ ჰაერის სისუფთავეზე სხვა პროექტიდან, მაგრამ ამას მაინც იმაშვები და ასე ვთქვათ, ეს გაუმჯობესება სწორედ საბავშვო ბაღებიდან უნდა დავიწყოთ, მერე ალბათ სკოლები, მერე სხვა შენობები და კორპუსებს მინდა შევეხო. მრავალსართულიანი კორპუსები, საერთოდ ახალციხეში არის 88 კორპუსი. ეს მერიას დათვლილი აქვს, კალკულაცია გაკეთებული, რამდენი ორსართულიანი, რამდენი სამსართულიანი, რამდენი ხუთსართულიანი და ასე შემდეგ. ხდება ამ შენობების საერთო სარგებლობის, ანუ სადარბაზოების დათვუნება და აღჭურვა ეკონომ ნათურები. Თანაც სადარბაზოებში დამონტაჟებულია ის სენსორი, სენსორული ტიპის, როდის უნდა აიმთოს, როდის უნდა ჩაქრეს, ანუ მას ამომრთველი ან ჩამრთველი აღარ ჭირდება, როდესაც შედის მაცხოვრებელი შიგნით, ის აიმთება ღამით და ანათებს, აივლის თუ არა კიბის უჯრედს, ის ჩაქრება, ანუ ამანაც ძალიან დიდი დანაზოგი მისცა მერიას. Da, imitom vambop rom Axaltsikhes meria tsarmategulia am imashi, imitom rom amis gankhortsieleba uke partod daitzqo da korpusebis nakhevardze metia gakatebuli uke rom sadarbazoebi ghiobebi absoluturad qvela datkvunebulia, skvenebi izolirebulia, naturebi shetsvlilia ekonom naturebit da es aris storedi is, rasac chven energoefektorobas vetsakhit. Da es aris ძალიან დიდი ენერგოდაზოგვა. Კი ბატონო, მადლობა. Ბატონო გიორგი, თქვენ გითხავთ, აი ახლა რა მოხდება? გავიგეთ რომ გადამზადდით, უკვე ყავს ქალაქში კვალიფიციური კადრები, 10 ენერგოაუდიტორი და აი ახლა რა მოხდება პროექტის დასრულების შემდეგ? Როგორ გააგრძელებთ მუშაობას? პროექტის დასრულების შემდეგ ჩვენ ვფიქრობთ, რომ რა თქმა უნდა, გავაგრძელებთ მუშაობა, კიდევ ავიმაღლოთ უფრო გამოცდილებას, კვალიფიკაციას. Da garda imisa zegarac vaxent ru sabavsho baghebbi gwinda aseve skolebs shevexobt da kerzo sakhos. Imtom vins mogmartos chvendan nelnela roge tsalas ikrebs es sakitqi. Eghla energoefektoroba chercherobit ki tsxebze tsin vart rogots aghnishnava, magram maints da maints tvel mosakhlebas zogi ise uqureb skeptikurats qvelas ara akis rom midi 100 midi ise, magram ერთ-ერთი ხაზი კი გვინდა კიდე გავავითაროთ, ჩემი გამოცდილებით ვიცი რომ ჩვენს რეგიონში არის სათბურები, ხო? Kerzo სათბურები. Da minda am sakitqi shevexobt. Სათბურების ეფექტურობა, რასაც ნიშნავს, როცა თქვა კიტრი და პამიდორი უფრო ძვირია, აქ ვერ მუშაობს, ანუ ოქტომბრიდან მარტის ბოლომდე და იმამდე არ არის. Როცა უნდა იყოს და მაღალი ღირებულება თქვა მოსწორს. Ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, ერთ-ერთი ნიშა დავიკავოთ და ერთ-ერთი მიმართულება გვექნება მესათბურეებს გაუწიოთ ეს კონსულტაციები უკვე დამუშავებული ის ეფექტური რაც ჩვენს ზონაში ჩვენ კლიმატური ზონის გათვალისწინებით ის რეკომენდაციები მზასახით მივაწოდოთ სადაც უფრო გაახანგრძლივებენ ესე ვთქვათ სათბურის მუშაობის სიცოცხლის უნარიანობა რომ Kad ara oktoberi dasundesota upro guyan noyembris bolomde imdoro da tlat yanvarshi sheileb ver moiqanunro ara rentabeluri ikneba am satrovabis da imis gamoqenebis tan emisiers ver udzit da ela xo is gamonabulqtsro iqos mara zis energiis gamoqenebit ikive kvebis gatvobit roca ჭარბის იწია da mere ღამე შეუშვათ არის ამის დამუშავებული თეორიები da ჩვენ გვინდა ეს ბროშურების სახით მივაწოდოთ და თან გაუზომოთ იგივე თერმოკამერით იქნება სად აქ დანაკარგი და სად უნდა გააძლიეროთ. Აი ასე მესახება ჩვენი სამომავლო უახლოეს პერიოდში და ვნახოთ მერე კიდე უფრო გავიზიარებთ უცხოელი პარტნიორების გამოცდილებასაც და ჩვენს ამოგვიდგებიან მარტო 10 ხო არ იქნება უკვე 100 და მეტი იქნება ენერგოავტორები და გაჩნდება იმიტომ რომ ასე იწება და მე ნახოთ გვიჩვენებს მომავალს. და აი ბატონ გიორგი ახლა უყურებს მაგალითად მაყურებელი და ამბობს რომ თქვაც გადავწყვიტე რომ აი ეს ძალიან კარგი კეთილშობილი ნაბიჯი გადავდგა და ჩემი სახლი მოვაწყო ენერგოეფექტურად. Სად უნდა მივიდეს, ვის უნდა მიმართოს ფასიანია თუ არა მათთვის ეს მომსახურება, თქვა ენერგოაუდიტორები მოხალისეობრივ საწყისებზე ხელფასად მუშაობს თუ როგორ? ამ ეტაპზე არ არის ფასიანი, აგერ დაუკავშირებენ საზოგადოებრივ განვითარების ახალციხის ცენტრი, რომლის პროექტში ჩვენ გავიარეთ ეს გადამზადება და ჩვენს დიდი ენთუზიაზმით, ჩავერთობით და გავაკეთებთ. Აი მერე და მერე უკვე ჩვენც რო შევხედავთ, რომ უფრო მეტია საჭიროა მოთხოვნად ისას შევიმუშავებთ ახლა იმ რეალურ ტარიფი იქნება თუ მოსახურება თქვათ ახლა გვირეკავს კაცი რომ ამოდით ზარზმაში მინდა ეს გავაკეთო ხო ახლა ჩვენი ტრანსპორტით რო სავალთ და ის თერმოკამერა ღამე უნდა გადავიღოთ დღისით არ მოხდება მაგის ესეთი გამოგონება თუ რაღაც ტარიფი იქნება მაგრამ ამ წელს 20-20-ში ესე ვთქვათ ეს არის უფასო ეს ძალიან კარგი შანსია კი ეს იქნება სტიმული სხვებისთვისაც და Ibatona. Pentru că proiectul a slutat, dar asta niște obsese. Am ieșit de grogor gardele, pentru că am văzut că au gătit o mare pile vengarcele, bază energie auditoare, mi martule vitai cu un grogor picrot, grogor unde gardele. Întâi, madloga, paton Georgis, es am proiectism gradoba ico, am proiectis gardele ba istrom energie auditoare imușare de mese. Garda amisa imosakleobisa isini Plavac, momoval celsac, meriez kauceven, așa că nu s-a putut să mitoro Roberts upiavul niște tak medii sarmadgenlebi chedi, în răsamtor organizații sarmadgenlebi, da municipalități sarmadgenlebi, amito ratkma unda samivem care da interesebulia am sakitrit, da esaris mati motivația, rom isini plavac gaagrceleben, da cheheba, chens organizațias, nepiradat mat taupirida, plavac kavimevore. Romat sa experto consultației, ortus gauțeu, matan vicnevi, tundați im asacet și rogoți, Georgim Zanrom, ik, squada sua, erzomeț armee, satfurs me patrone, ik nevatura, raimeț armee, bis me patrone, rax zid, raumoclesic zid, și eleva man miacios, energoefecturovas. Raceheva organizație smușeova, cuen, lavați, guaps, aseti, ganați hadebi proiectis, da bunebrivie viitorul cel orientat excepțiile din mușaut energoefectură bază de canale de energie din energie, cel polavat să se găvăgzelet, cansa cu treburile upe canale de energie din energie da mitumete zoroborci cna ait așez dacă fizicii coris caris urbinevi, rom sahenci pomac daico canale de energie din gamopeneva. Anu სახელმწიფოს დონეზე ავიდა, ესეც იმ დიდი მცდელობების, მანამდე ჩვენ თვითონ ვამზადებდით მზის კოლექტორებს, ჩვენ თვითონ ვაკეთებდით, პოპულარიზაციას უწევდით, რამდენიმე სოფელშიც ვაყენებდით. Ეხლა უკვე ქუთაისმა დაიწყო გამოშვება. Სულ მალე ელექტრომობილები, ქართული ელექტრომობილი გვეყოლება და ვინაიდან ეს სახელმწიფოს რანგში ავიდა, ჩვენ მით უმეტეს უკვე ვალდებულები ვართ უფრო ეფექტურად, უფრო ინტენსიურად ვიმუშავოთ ამ კუთხით და ის რაც ასე ვთქვათ სახელმწიფოს დარჩება ყურადღების მიღმა, ჩვენ ეს უნდა შევახსენოთ. ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა მივაქციოთ მათი ყურადღება, რომ აი ეს ენერგოეფექტურობა, ეს განახლებადი ენერგიების დანერგვა, რამხელა ეკონომიკურ effects mitsems. Dar am denat monghebiani ikneba, mosakhlebobis atus mitor sakhantsephos keteltreobas, soret mosakhlebobis keteltreobdan gaunvinarevs. Გასაგებია. Ძალიან დიდი მადლობა ბატონო გზარ, ბატონო გიორგი, სტუდიაში მობრძანებისთვის, საინტერესო თემაზე, საინტერესო საუბრისთვის. წარმატებას გისურვებთ. მე მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმრები იყვნენ ნუგზარ თათაშვილი, საზოგადოებრივი განვითარების ახალციხის ცენტრის თავმჯდომარე და ბატონო გიორგი ჯანაშვილი, ენერგოაუდიტორთა ჯგუფის ხელმძღვანელი. საუბრობდით ენერგოეფექტურობაზე, პროექტზე, რომლის ფარგლებშიც 10 ენერგოაუდიტორი გადამზადდა და მათ შეუძლია მოქალაქეებს სრულად უფასოდ უსასყიდლოდ გაუწიონ კონსულტაცია გაზომონ მათი ენერგოდანაკარგის წოდამოხმობამდე და მის რჩევები როგორ შეიძლება გახდეს თქვენი სახლი უფრო მეტად ენერგოეფექტური და თქვენი ხარჯებიც უფრო შემცირდეს აღარაფერს ვამბობ იმაზე რომ ეკოლოგიური პრობლემების დასაძლევად თქვენ ამით ძალიან მცირე, მაგრამ მნიშვნელოვან ნაბიჯს გადატანთ. დიდი მადლობა რომ გიყურებდით, მე გემშვიდობებით, ნახვამდის.